ერთი კვირაა, საქართველოში გამოჯანმრთელებულ პაციენტთა რაოდენობა ახლად ინფიცირებულთა მონაცემებს აჯარბებს. ბოლო 24 საათის მანძილზე კორონავირუსით ინფიცირების 3 შემთხვევა გამოვლინდა. გამოჯანმრთელებულთა რიცხვი კი რვით გაიზარდა და 317 გახდა. ინფიცირებულთა საერთო ოდენობა ქვეყანაში 628-ია. სამთავრობო ვებგვერდის მონაცემებით კარანტინის რეჟიმშია 5000-მდე პირი. სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ დაახლოებით 450 პირი რჩება. ექიმების თქმით, ახლად ინფიცირებულები თეთრი წყაროს კლასტერიდან არიან და მათი კონტაქტები ცნობილია. ჩვენი კლინიკიდან გაეწყდა 9 გამოჯანმრთელებული პაციენტი. ახალი შემთხვევა ბოლო რამოდენიმე დღეა არ მიგვიღია და ესე ძალიან გვაყარებს. მინდა გითხრათ, რომ ყავს რეანიმაციაში თითქმის 3 პაციენტი, აქედან ერთი სპონტანურ შემთხვევაშია, 2 გამარტივებული თითქმის ვენტილაციაზეა და დადებითი დინამიკით და ასევე ამ პაციენტებთან არცერთგან COVID ინფექცია არ დასტურდება. განყოფილებაში არსებული პაციენტ მდგომარეობა ყველაზე სტაბილურია, ველოდებით ტესტირების შედეგებს დაახლოებით ალბათ დღის ნახევარში გვეცადინება და კიდე დატოვებს რამდენიმე პაციენტი კლინიკაში.